გაჩვენებთ თავიდან ბოლომდე როგორ უნდა შევქმნათ პოსტერი. ესე იგი, პოსტერს ვაკეთებთ Photoshop-ში, აქ გვაქვს ჩვენი ძირითადი სამუშაო სივრცე. იმის რომ შევქმნათ პოსტერი, რა თქმა უნდა, შევარჩიოთ სასურველი ზომა, ვსვით ახალ ფაილს. და რა თქმა უნდა, ზემოთ გვხვდება უკვე გამზადებული, ასე ვთქვათ, ზომები, შაბლონები. დასაბეჭდი მაგალითად ზომები A4, A6 და ასე შემდეგ. ვების ფორმატები, მაგალითად web large, ყველაზე ტიპ პრაქტიკული ფორმატი, პრეზენტაციების მაგალითად და ასე შემდეგ. ყველა ეს ფორმატი გამზადებული გვაქვს. თუმცა ჩვენ ასევე შეგვიძლია ჩვენით შევიყვანოთ აქ მარჯვნივ კონკრეტული ზომები. მოდით დავარქვათ new poster, ზემოთ ვაწერთ უბრალოდ სახელს და გვაქვს სიგანე და სიმაღლე ჩვენი პოსტერის. ესე იგი, ასევე არის პიქსელები, სანტიმეტრები, მილიმეტრები და ხო, როცა ვმუშაობთ ვებზე, ჩვენ ვიყენებთ პიქსელებს, თუ რამე დასაბეჭდი მასალა არის, მაშინ ვიყენებთ სანტიმეტრებს და მილიმეტრებს. ამ შემთხვევაში ავიღებ Facebook-ის კვადრატულ ზომას 1080-ზე და ხო, დანარჩენი ასე ვთქვათ, პარამეტრები უბრალოდ შეგვიძლია დავტოვოთ და დავაკლიკოთ create. ესე იგი, ეს არის ჩვენი ძირითადი სამუშაო სივრცე. როგორც ხედავთ, ბევრი რამე გამოტანილი არ მაქვს. სულ ეს არის, გვაქვს ძირითადი სამუშაო სივრცე, გვაქვს ლეერების პანელი, აქ ჩვენ ასე ვთქვათ, ვაკონტროლებთ ყველა ჩვენს დეტალს, რომელიც შეგვაქვს ამ პროგრამაში და მარცხნივ გვაქვს ხელსაწყოები. ხო, ჩემი აზრით არც ისე ბევრი ხელსაწყო არის და ვფიქრობ, რომ ამ ხელსაწყოების ნახევარიც საკმარისი არის იმის, რომ ვიმუშაოთ პროგრამაში. რა თქმა უნდა, ბევრი ხელსაწყო არის და სასურველი არის, რომ ვიცოდეთ რა რას აკეთებს, მაგრამ ყოველ ჯერზე ყველაფერს ასე ვთქვათ არ ვიყენებთ. მაქსიმუმ მაგის ნახევარი გამოვიყენოთ ყოველდღიურობაში. ხო, ესე იგი, შემდეგი რაც გვჭირდება, გაგიზიარებთ ასევე ჩემს კლავიატურას, დაინახოთ რას ვაკლიკებ. Okay. ზოგიერთ ხილაკი არის, მაგრამ ესიც კალახმოვანი თუ რამე. ხო, ლეერებში პირველი რაც ვაკეთებ ხოლმე მე, ალბათ ფიქრობ, რომ ეს არის ყველაზე ასე ვთქვათ, ლოგიკური გზა, იმიტომ რომ რაც რომ მე დეტალს შემოვიტანთ, ამ საკმაოდ ბევრი ლეერი დაგროვდება და მე ასე უფრო მეკომფორტულება ჯობს ყველაფერს ქონდეს თავისი სახელი, რომ თუ დაგჭირდა ამის რედაქტირება, მარტივად ვიპოვოთ და დავარედაქტიროთ, იმიტომ რომ დღეს ყავს ღია ლექცია და ვეცდები ამ რაც საათნახევარში, ერთ საათში ეს ყველაფერი ავაწყო, თუმცა რეალობაში შეიძლება უფრო ნაკლები დროც გქონდეთ ხოლმე ზოგჯერ ვიზუალის ასწავლად, ამიტომაც დიდი მნიშვნელობა აქვს რამდენად სწრაფად ვიმუშავებთ პროგრამაში. ხო, და ჯობს რაც დეტალებზე უბრალოდ დრო არ დავხარჯოთ ხოლმე. ოკეი, შემდეგი რაც გვჭირდება ეს არის ფონის შექმნა, ფერის ჩასხმა. ამას ვაკეთებ უბრალოდ solid color-ის ჩასხმით, უბრალოდ ფერი არის. და შეგვიძლია ნებისმიერი ფერი შევარჩიოთ. ჯერჯერობით უბრალოდ რამე ნეიტრალურ ფერს დავსვავ. და ამ საწყის ლეერს უბრალოდ წავშლი. აი, ასე delete-ის დაჯეროთ. ხო, თავიდანვე უკვე შევქმნი background-ის ჯგუფს, ანუ ამ layers ვათავსებ ჯგუფში და უბრალოდ ვარქმევ თავის სახელს. background-ს, იმიტომ რომ ეს არის background-ის ფერი. ხო, შემდეგი დეტალი ესე იგი რაც გვჭირდება. ახლა ნახეთ, მე ეს ყველაფერი მოვიძიე წინასწარ, რომ რა თქმა უნდა თქვენ დრო არ გავფლანგო. თუმცა, რა თქმა უნდა, გრაფიკულ დიზაინში ჩვენ გვჭირდება რესურსები. არის ძალიან ბევრი რესურსი ინტერნეტში, არის უფასო საიტები, არის ფასიანი საიტები. მე ვიყენებ ხოლმე ორივეს, რა თქმა უნდა. მე მაქვს FreePik-ი, რომელზეც ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, სურათები და მასალა არის. უფასო საიტებიც არსებობს. და ნუ კურს განმავლობაში რა თქმა უნდა ჩვენ უფასო საიტების დახმარებით სრულყოფილად
ვაკეთებ დავალებებს და არ გვჭირდება არაფრის ყიდვა. და უბრალოდ აქ ვიძიებთ დეტალებს. დღევანდელი პოსტერი იქნება Samsung-ის კონდიციონერზე გავუწყვეტ რაღაც. და საფუძვით იმის შეერჩევა მინდოდა და კონდიციონერი გამოცენდა. და ხო, მოვიძიე წინასწარ სურათები. ამ სურათებს აქვს თავისი ფორმატები. ამ ყველაფრის მოძიება შეგიძლიათ ამ ფილტრებში. და ხო, ყველაფერი მე უკვე გამოცდებული მაქვს და გადმოწერილი. ანუ პირველი ნაწილი არის ამ რესურსების მოძიება. Ну, ჯერ თქმა თემატიკა ვიცოდეთ რა არის, როგორც გითხარით, კონდიციონერის პოსტერი არის დღეს ჩვენი თემატიკა. და უკვე დაახლოებით მოვიძიე რეფერენსები, სკეჩები და ასე შემდეგ და უკვე გადმოვწერე ყველა ეს მასალა, რაც ჩავთვალე, რომ საჭირო იქნება ჩემი პოსტერის, რა თქმა უნდა, შეიძლება რაღაც ნაწილი მოგვიანებითაც გადმოწეროთ თუ თვლით რომ რაღაც დამატება დაგჭირდება. და ასევე მაქვს Samsung-ის ორიგინალი ლოგოტიპი, რაც ასევე დაგჭირდება. ესე იგი, ეს არის ჩვენი რესურსები, სულ არის 6 სურათი. და მოდით ვცადოთ ამ 6 სურათით დავაწყოთ ჩვენი ვიზუალი. პირდაპირ გადავიტანე ყველა სურათს სამუშაო სივრცეში. ხო, ყველას ერთდროულად. დაახლოებით ასე. რა თქმა უნდა, ამას ყველაფერს თავის სახელი დავარქვი. და უბრალოდ დასაწყისში გვჭირდება ამ ყველაფრის უხეშად განლაგება. ზომაში რედაქტირება. როგორც გითხარით, ჩვენ გვჭირდება ეს ხელსაყრელი იმის რომ უბრალოდ სწრაფად და მოქნილად დავარედაქტიროთ უკვე არსებული სურათები. თუნდაც აი ეს პატარა წვრილმანიც კი უკვე ასე ვთქვათ რედაქტირებაში გადის და ითვლება. ოკეი, დაახლოებით ასე. ასევე მნიშვნელობა აქვს მეგობრებო, რომელი ლეერი, რომლის ზემოთ არის და ქვემოთ, მაგალითად ამ შემთხვევაში აი ეს სავარძელი უნდა იყოს იატაკის ზემოდან, რა თქმა უნდა, რომ გადაფაროს, ამ შემთხვევაში უბრალოდ არ გამოჩნდება და მის უკან დაიმალება. დაახლოებით ასე. ესაც უნდა იყოს ზემოდან და ცოტა ხნით ამ დეტალს წავშლი. დაახლოებით ეს. ხო, ნახეთ ასევე ჩვენ გვაქვს ეს პატარა თვალის სიმბოლოები, როცა ამ თვალის სიმბოლოებს ვაკლიკებთ, ყველაფერი უბრალოდ ირთვება, ანიჭება დროებით. ხო, ესე იგი, ამოვჭრი აი ამ კონდიციონერს. მეგობრებო, ძალიან ბევრი ხელსაწყო არის ამოსაჭრელად, ასევე დაემატა ახალი ხელსაწყო, ვთქვათ, ხელოვნური ინტელექტის ახალი ფუნქცია არის, რომელიც თვითონ ნიშნავს ობიექტებს და საკმაოდ კარგად ართმევს თავს და შეგიძლიათ პირდაპირ დააკლიკოთ ობიექტს და წესით და ამ წითელი ზოლით უკვე მონიშნავს დაახლოებით, ანუ მოინიშნება და რა არა. ძველი ხელსაწყოების დაახლოებით იგივე საკეთებენ, უბრალოდ უფრო, ასე ვთქვათ, მეტი დრო გვჭირდება. Space არ მიმუშავებს აშკარად, როცა ეს რაღაც მოვჩართული. ოკეი, ნახოთ ესე. ხო, მაგრამ ძველი ხელსაწყოებითაც დაახლოებით იგივე შედეგს მიიღებთ. ცოტა უფრო მეტი დროის დათმობით, რა თქმა უნდა. ამ შემთხვევაში უბრალოდ მოვნიშნავ, რომ კლაუდ რო არ დავხარჯო. თუმცა გაჩვენებთ, როგორ შეგვიძლია ეს მონიშნა შემდეგ, ასე ვთქვათ, დავუმუშავოთ უფრო სუფთად. იმიტომ რომ ნახეთ, როცა ჩვენ მოვნიშნავთ ამ დეტალს, დავაკლიკებთ ზემოთ select and masks მონიშნის ხელსაწყოზე. ნახეთ, თუ პირდაპირ ამოვჭრით ამ ობიექტს, ეს ამოჭრა იქნება საკმაოდ აესეთი უხეში და აესეთი ზედმეტი აესეთი რბილი პიქსელებით, ხო? იმის რომ ეს ამოჭრა იყოს მაქსიმალურად სუფთა, ამისთვის ჩვენ შეგვიძლია აი ამ select and mask-ში ამ ფუნქციაში, ანუ როცა უკვე მოვნიშნავთ ობიექტს, შევალთ select and mask-ში და მაქსიმალურად მოვამრგვალებთ ამ ობიექტს. ამ პიქსელებს უფრო კონტრასტულს გავხდით და უბრალოდ კონტრასტს მოვამატებთ, დაახლოებით ესე, რამბერს არ გინდა და შეგვიძლია ასე ვთქვათ პროცენტულობით ცოტა შევწიოთ ეს პიქსელები. ოდნავ პიქსელები ასე ვთქვათ მოიჭრება, თუმცა ჯობს მოიჭრას ვიდრე გარეგან დარჩეს უცნაური პიქსელები. სულ ეს არის საკმაოდ სუფთა გამოვიდა და ვაჭერთ უბრალოდ ოკეის.
ეს ყოფილი შეინახოს. Okay. შემდეგ არის უბრალოდ ამოჭრა, Ctrl+C, Ctrl+Shift-ვა. მას ავშლით. და ამას ვაკონვერტირებს Smart Object. ამის აკეთება აუცილებელია, რომ უბრალოდ ხარისხი არ დაკარგოს ჩვენმა ობიექტმა. ხო. შემდეგ უბრალოდ ჩავაკოპირებ ამას კვლავ ამ ჩვენ საწყის გვერდზე. ეს კონცენტრი ცალკე გავხსენი, აქ ამოვჭერი, დავაკოპირე და გადმოვიტანე კვლავ პირველ გვერდზე. Okay. გვაქვს ეგ კონდიციონერი. შეგვიძლია კვლავ დავაპატარავთ ობიექტი. დაახლოებით ასე. რაც მაიღო, ითქვები შეგეთ მოიწეროთ ასევე. Okay. ფუსუდან ითქვა ხო არ გაქვს. და მოდი ჩავთვალოთ ეს ტრანშენ დეტალებით. ხო, შეგვიძლია ასევე ყველაფერი ხოდა მეტად მოვარგოთ. შეგვიძლია შევადრეალოთ ეს დეტალი. დაახლოებით ასე. როგორც ხედავთ, სოციალ-მედიაში რეალიზმი არც ისე აუცილებელი არის, შეგვიძლია უბრალოდ რაღაცა ესეთი ფოტოსაღლიცინო პოსტიც გავაკეთოთ. თავარი არის როგორ შევფრთხავთ ამ ყველაფერს და როგორ გავალამაზებთ ფინალურ ვთქვათ შედეგს. დაახლოებით ასე. Okay. Cloud დავარქმე ყველაფერს თავის სახელს და მაგალითად აი ამ იატაკის ნაწილს background-ზე მოვათავსებ, იმიტომ რომ ფაქტობრივად background-ის ნაწილი ასე უფრო მარტივი იქნება ამის ჩართვა გათშვა. შეგვიძლია ეს გაზეთის ნაწილიც დათვით და სავარზელიც გავაერთიანოთ ერთ ჯგუფში. დავაწერთ couch plus pair და ამას AC-ს დავაწერთ. და დავაკონვერტირებ. წესდეს დასყიდვნა გამაკეთებინა, მაგრამ ასეც არ აუშავს, იმიტომ რომ ძალიან პატარა ზომაზე არ არის დაპატარებული. ხო. Photoshop-ში მუშაობთ უსახშიც. ხო, დღევანდელ ლექციაზე მხოლოდ Photoshop-ში მუშაობთ, იმიტომ რომ ამ პოსტერზე არ გვჭირდება არანაირი სიმბოლოს ან აიკონის შექმნა. თუმცა თუ გაქვთ სურვილი, შემიძლია ბოლოში უბრალოდ გაჩვენოთ დაახლოებით რა განსხვავება არის ამ ორ პროგრამას შორის. უბრალოდ გთხოვთ შემახსენეთ მაშინ ბოლოსკენ. Okay, ამასაც დავჯგუფავ. ხო, ასევე ჩვენ გვექნება ტექსტი აუცილებლად. და უბრალოდ ტექსტის ჯგუფი შევქმნი. ტექსტი წინასწარ მაქვს ჩამოწერილი ჩემთვის, რომ ახლა არ მოვიფიქრო ყველაფერი ახლიდან, თუმცა რა თქმა უნდა, წესით ამ ყველაფერს ასე ვთქვათ ტექსტებს ჩვენ ავწერთ, დიზაინერები წესით მოვმუშავებთ გუნდში და კოპირაიტერი უნდა გვაწვდეს იდეაში ამ ტექსტებს. თქვენ ყველაზე კარგი ვარიანტი არის. და მოდი ჩავწეროთ პოსტერის ვიზუალი. პოლარული დონის დაახლოებით ეს. ხო, ტექსტს უბრალოდ წერთ type tool-ით, პირდაპირ წესს გამოყენებით. ასევე გვაქვს type tool-ის უფრო ჩაშლილი სხვანუ character-ი, სადაც არის ყველა ამ ფონტის ვთქვათ ფუნქცია და დეტალი. რადგანაც დაშორება გვაქვს ოდნავ გაზრდილი 100-მდე და დავაყენებ 0-ზე. დაახლოებით ასე. და შევარჩევ ცოტა უფრო ვთქვათ scale fonts, უფრო კითხვადი იყოს. ასევე ცოტა დავაპატარავებ შეჯერებით. და მეორე ტექსტი არის შენი სივრცე იმსახურებს საუკეთესოს. ეს მეორე ტექსტი.
Okay, ეს არის ჩვენი ძირითადი ტექსტი. ხო, ეს ტექსტი და მოდით ლოგოტიპით შემოვიდანთ. Okay, ეს ჩვენი ლოგოტიპით. ამ შემთხვევაში, მე ვიცი რომ ვიზუალი საკმაოდ ფერადი არის, ანუ ერთი ფერიც არის, ანუ ბევრი დეტალი არის ერთდროულად, ვიცი რომ ოდნავ უფრო ჩავამკებ ყველაფერს და ვთვლი რომ ყველაზე კონტრასტულად უფრო თეთრი ვერსია გამოჩნდება ლოგოტიპის, ამიტომაც ავერჩე უბრალოდ ლოგოტიპის ამ თეთრ ვერსიას და ამას შემოვიდა. დაახლოებით ეს. ხო, ამ ფაილს შევინახავ მთლიანობაში როგორც PSD სამუშაო ფაილს. Почтовый стакацилы. Курсы, планшетზე. ხო. Планшетები მეგობრებო, არ ვიცი ამდენად დაგჭირდებათ, იმიტომ რომ თავი არის რომ ლეპტოპი იყოს, ასე ვთქვათ, მუშა და რაც უფრო ძლიერად თქვა, მით უფრო კარგი იქნება, უბრალოდ მინიმალურ პარამეტრებს ასე ეტყვით, აქვთ სურვილი. თავი არის რომ უბრალოდ Photoshop-ს და Illustrator-ს ვთქვათ, გაჩავდეს ჭალებში. და ლოგოც გვაქვს. ესე იგი, ფაქტიურად ახლა ჩვენ ყველა საჭირო დეტალი შემოტანილი გვაქვს, რაც გვჭირდება ჩვენი პოსტერისთვის. ანუ პირველი იყო ამ ყველაფრის მოძიება და ძირითადად ამ მოძიებას მიაქვს ხოლმე ყველაზე დიდი დრო, რომ ასე ვთქვათ, მოვიძიოთ. შემდეგ არის ამ ყველაფრის განაწილება, განლაგება, დაახლოებით მონახაზის შექმნა. ეს მონახაზი უბრალოდ, ჩემთვის შევქმენი და დაახლოებით ვიცოდი, რომ ასე თუ ისე სიმეტრიული ვიზუალის შექმნა მინდოდა. შემდეგ არის ამ ყველაფრის შემოტანა და აწი უკვე იწყება ამ ყველაფრის დამუშავება, ჭრილების და განათებების დამატება. და ხო, ეს ყველაფერი შემდეგი ნაწილი არის ამ ყველაფრის დამუშავება. ასევე იმის რომ მარტივად გავანაწილოთ ყველა ეს დეტალი, ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ გაიდები. შევდივართ view-ში, გვაქვს ეს პანელი გაიდების და ვქმნით გაიდის, ასე ვთქვათ, layouts. ეს layout-ი გვჭირდება უბრალოდ იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, ჩვენით რომ არ გავზოვოთ ცალკე ეს სახაზავები. უფრო მარტივად გვაქვს არსებული layout-ი. შეგვიძლია უბრალოდ თანაბარი რიცხვები შევიტანოთ, მაგალითად 6-ზე და უბრალოდ 6 ნაწილად დაყოფს ვერტიკალურად და ჰორიზონტალურად. აქ ყველაფერი გასაგები არის ალბათ. მე ნამდვილად უფრო დეტალურს გავაკეთებ, სადაც 18-ზე რომ იყოს. და აწი ვეცდები უბრალოდ თანაბარი დაშორებებიც დავიცვა მთლიანად ამ ვიზუალზე და უფრო მარტივად ვიპოვე აწი ვთქვათ ცენტრს. View-ში შემიძლია ასევე ამ გაიდებს გავუკეთო lock გაიდი და ამით არ გადაადგილდება ეს გაიდები. და შემდეგი რაც გვჭირდება, აწი არის ასე ვთქვათ ამ ტექსტების და ამ ყველაფრის დეტალის ცოტათი დაბალანსება. ხო, ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ კომფორტი შეგვიძლია ცოტათი გავზარდოთ ზომაში, ამიტომაც ამოვჭრ ტექსტიდან და ესე ცალკე ჩავსვამ ვიზუალში და ასევე ცოტათი გავზრდი ზომაში. დაახლოებით ეს. გაიდების დახმარებით შეგვიძლია დავინახოთ სად არის ეს ჩვენი წარწერები და მათ მიხედვით უბრალოდ მოვნიშნოთ და ტრანსფორმაციის ხელსაყრელი უბრალოდ ესე ავასწოროთ დაახლოებით. 1-2 პიქსელი გვებადდება, თუმცა სასურველი არის რომ მაქსიმალურად ზუსტად იყოს ხოლმე ყველა ეს დეტალი მიბჯენილი. ასევე დაშორებას მაგალითად ერთი ტექსტთან მეორედან როცა უკვე დაკოპირებული არის ეს მეორე ტექსტი, ჩემით ვსვამ ხოლმე ამ დაშორებას, უბრალოდ შენ მაქვს მიბჯენილი ერთმანეთთან ეს ტექსტები და shift-ით დაისრებით დაახლოებით 1.20-15 პიქსელით ვაშორებ ხოლმე ამ ტექსტებს. Okay, ეს ერთი პირველი ნაწილი. შემდეგი რაც გვჭირდება
ვფიქრობ, რომ იმის რომ ტექსტი ოდნავ უფრო განსხვავებული იყოს, ანუ ნაკლებად ხარის მნიშვნელოვანი ტექსტი ცოტა უფრო ხელი შეგვიძლია გავხადოთ, რომ გავამარტივოთ ასე ვთქვათ კითხვას, საკითხვა და მივხვდეს რა არის უფრო მთავარი მესეჯი აქ. და შეგვიძლია უბრალოდ ეს ქვედა ტექსტი ბოლდის ნაცვლად მაგალითად უბრალოდ რეგულარზე დავაყენოთ. ვცდილობ რომ სუბუქი ახლა ჩვენი ვიზუალი. დაახლოებით ეს. კი ბატონო. ეს არის ჩვენი ტექსტი. ცოტა უკეთესი არის ვიდრე რაც იყო. так, sketch-ს დავტოვებ და ახლა წარმოვიდგინოთ, რას ვაკეთებთ. შემდეგ ესე იგი ამ ტექსტს ცოტათი დავაპატარავებ. აი ესე ერთი ერთეულით დაახლოებით. პოინტს ოკეია. და აუცილებლად ავწევ კუთხეებიდან, რომ ფლად მიბჯენილი არ იყოს იმ ჩვენს ვიზუალზე. შევსვათ კიდევ შეიძლება დავაპატარავოთ. დაახლოებით ეს. ოკეი. ფიქრობ ასე გასავით უკეთესი არის. ესე იგი, შემდეგი ლოგოტიპიც ოდნავ კეთ შემოვწიოთ. დაახლოებით ასე. ასევე შეგვიძლია დავაპატარავოთ. დაახლოებით ასე. Okay. Okay, ფიქრობ ასე საკმარისი არის. ცოტა დავაპატარავებ. ნულს შემოვთავაზებთ. ხო, ეს გაიდებიც გვეხმარება, რომ ცენტრი ვიპოვოთ. დაახლოებით ასე. და ცოტა კლავ დავაპატარებ ყველაფერს. დაახლოებით ასე. Okay, ესე იგი, შემდეგი ახლა შემდეგაც გვჭირდება ეს არის ამ გაზეთის ასე ვთქვათ რედაქტირება, თითქოს ეს ითხოვს ამ გაზეთს. ხო, ამისთვის შეგვიძლია რამდენიმე დეტალის აკეთება. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ჩვენ დავშვიდება ეს დათების ნაწილი, რომელიც ამ მომჭრელს დავჭირდება. რადგან ასე ვთქვათ საკმაოდ ბეწვიანი ტექსტურა აქვს ნამდვილად, ხო? ვფიქრობ შეგვიძლია უბრალოდ ლასოთულითაც ამოვჭრათ დაახლოებით ესე უხეშად, შეიძლება უფრო ბუნებრივადაც გამოჩნდეს დაახლოებით ასე. და უბრალოდ ამოვჭრათ Ctrl+C, Ctrl+Shift+V. და ასე გვექნება ეს დაკოპირებული თათი. შეგვიძლია ესეც დავაკონვერტიროთ ყოველი შემთხვევისთვის. რაც ეხება გაზეთს, ცოტა დავაპატარავებ და ჩვენ შეგვიძლია ტრანსფორმაციის დროს შევცვალოთ ამ გაზეთის პერსპექტივა. შეგვიძლია შევცვალოთ ცალ-ცალკე ასე ვთქვათ წერტილოვნად მისი ესე პროპორციები. დაახლოებით ესე. და ხო, ასევე შეგვიძლია გავაკეთოთ ორკი, დავამატოთ აქ ცენტრში წერტილი, იმიტომ რომ აშკარად კიდევ ერთი წერტილი ჯირდება. და შემდეგ აი ამ წერტილებით ცალ-ცალკე ცოტათი ცოტა მოვარგოთ სხვა ჩვენს ვიზუალს. რომ დამიზნება ჯირდება ამ საქმეს, ეცამით. ფიქრობ დაახლოებით ასე ოკეი იქნება. ვერასდროთ. ფლად ბუნებრივობა შეიძლება არ ყვეს. ჯერჯერობით. კარგია. მადლობა. Okay. Okay.
რაღაცას უკვე დაიმგონა. რაც ჩვენ გვჭირდება თათების ზემოთ აწევა. დაახლოებით აი ასე. მოსოდ შევატრიალებ. და ნახეთ, აქ ხარ არის ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. თქო ალბათ ხვდებით, რომ ამის დამუშავება შეიძლება გაცრებით უფრო ხარისხენად, თუმცა ამას გაცრებით რომ მეტი დრო დაჭირდება. მე ვეცდები რაღაცა საშუალო გავაკეთო. ვთქვათ, ჩვენს მოცემულ დროში. ამიტომ შევატრიალებ და ვფიქრობ საკმარისად ბუნებრივი არის ჩემთვის. ნუ რა თქმა უნდა, ეს ნაწილებიც უნდა დავშალოთ, რაც ქვემოთ არის. ოკეი, რა უფრო ბუნებრივს დავამყაროთ. ამისთვის გადავალ ორიგინალ ლეერზე. ახლა ნახეთ, ამ შემთხვევაში მე მირჩევნია, რომ აი ეს თათი საერთოდ ამოვჭრათ, რაც აი აქ გვაქვს. დაახლოებით ეს მონაკვეთი, უბრალოდ წავშალო. იმიტომ რომ ეს თათი ზემოთ იქნება აწეული. და აი ამ მონაკვეთში რაც აქ გვაქვს. ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ შტამპით, მაგალითად, ავიღოთ აი ამ ბეტრის ტექსტურა, რაც მარცხნივ გვაქვს და ვეცადოთ შევავსოთ აქეთ მონაკვეთში. დაახლოებით ეს. ხო, ცოტა დამუშავება, რა თქმა უნდა, სჭირდება ამ დეტალებს, მაგრამ ხო, აქ ბევრი რაღაცები არ გვინდა, იმიტომ რომ ეს მონაკვეთი მაინც ძლიერ არ ჩანს, ასე რომ ვფიქრობ, ოკეი იქნება. ცოტათი დამუშავება, რა თქმა უნდა, შეგვიძლია აი ამ პატარა წვრილმანების. ძალიან რომ არ ჩანს. ოკეი, ამას დავასეივებ და ვნახოთ, თითქოს რა გამოვიდა, ხო? არც ისე. ხო. ზეიკი. ვფიქრობ, შეგვიძლია მაშინ ეს თათიც ამოვჭრათ. აქ ჩავსვათ. და აქ უბრალოდ წავშლი ამ დეტალს და შევინახავ, იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩვენ აქ არ გვჭირდება ეს მონაკვეთი, ამას შევატრიალებთ. ცოტა დავაპატარავებთ და თითქოს რაღაცას იქნება. ალბათ ეს ყველაფერი დათვის უკან დაიყოს. ხო, ცოტა დაპატარავება კიდევ ჭირდება ამას. რაღაცას სხებამ დაც ცოტა ეს მონაკვეთი უნდა გამოვახსენოთ, აქ აშკარად ზედმეტი მოგვივიდა. ოკეი. ასე სტილს. Okay, geil. ეს ცოტა უკეთესია. ეს პრობლემებრივად შეჭდა. ოკეი, კარგით. დაახლოებით ეს ოკეი იქნება. როგორც გითხარით, რაც რომ მე დროს დავუთმობ, თვითონ უფრო კარგი რეზულტატი იქნება. მაგრამ შეჯერობით ესეც ოკეია. ცოტა ამას გავსვდი დაახლოებით აი ასე. და მთლიანობაში ცოტათი ამ დას ნოას მოვატრიალებ. ოკეი. და ცოტათი შეგვიძლია ასევე ჩამოვჭრათ ეს მონაკვეთი. გამჭრელობას დავწევ და აქ ამ დეტალს მოვნიშნავ და მასკით გავაკრობ. ოკეი. რაღაცა მსგავსი.
Okay, შემდეგი ესე იგი electives შეუძლია შემსრულებელს მუშაობა. შემსრულებელს ფიქრობ რომ კი შეუძლია და პრინციპში აი ახლა მაგალითად როგორც მონიშნე კონდიციონერი ეს ნამდვილად შემსრულებელი არის, იმიტომ რომ გაცილებით უფრო ნაკლებ დროს კარგავთ მარტივ დეტალებს რა არის გაკეთებაზე, უბრალოდ ბევრ დროს დავხარჯავდით აქამდე. ახლა უბრალოდ შეგვიძლია მოვნიშნოთ არა მარტო მონიშნო იდეაში აქ გვაქვს generative fill-ი, ასე ვთქვათ, ფუნქცია, რომელთაც ჩვენ შეგვიძლია რაღაც კონკრეტული დეტალი მოვნიშნოთ. და generative fill-ში უბრალოდ ჩავწერთ, მაგალითად, რაღაც გავს და ეს generative fill-ი ეცდება ამის მაქსიმალურად დეტალურად შევსებას. თუმცა ყოველთვის კარგ რეზულტატს ვერ ვიღებთ ხოლმე, ასე რომ თლად მის იმედზე ვერ ვიქნებით. ხო, აი რაღაც ასეთი მეგობრებო, ნახეთ, შეიძლება სხვა შედეგი შემოგთავაზოთ, კიდევ შეგიძლიათ დააგენერიროთ, მაგრამ ხო, რაღაცა ეს დეტალებს აკეთებს ხოლმე. ზოგჯერ ეს პრაქტიკული არის, იმიტომ რომ შეიძლება ზუსტად ეს კადრი ვერ იპოვოთ stock სურათზე და თქვენით დააგენერიროთ ეს სურათი. Okay, კარგით, ესე იგი, ვფიქრობ, რომ ჩვენ შეგვიძლია background-ი უფრო გრადაციული გავხადოთ და ფერებით ჩავასხათ. ვფიქრობ, ლურჯ ტონალობა უფრო მოუხდება, წესით Samsung-ის ფერით შეგვიძლია დაახლოებით გამოვიყენოთ. აი ეს ფერი რაც არის. ნუ მინიმუმის ტონალობა ჩემთვის ოკეი იქნება ამ შემთხვევაში. იყოს აი ეს ფერი, ოღონდ რა თქმა უნდა სხვა ტონალობით. ცოტა უფრო შეგვიძლია ფერმრთელი გავხადოთ. ესაც იგივე. და აქ მაგალითად brightness უფრო სწორად ჩავუმკევთ. ესე იგი, იმის რომ შევქმნით გრადაცია, მე ვაკეთებ ხოლმე ორ solid colors, გვაქვს ღია და მუქი ტონალობა ზემოდან და ორივეს აქვს თავისი მასკი. ღია ტონალობას მასკით, ანუ აი ამ ფუნქციით ჩვენ შეგვიძლია წაუშალოთ, ასე ვთქვათ, ზედა layer-ს ეს ნაწილი. ამას ვაკეთებ რბილი ფუნჯით, რომ იყოს ასე ვთქვათ გრადაციასავით, ვეძებ დაახლოებით ამ ცენტრს და რამდენჯერმე ვაკლიკებ, რომ ეს გრადაცია შეიქმნას. შემდეგ ამ გრადაციას ვაკლიკებ და უბრალოდ ვშდი პროპორციებში დაახლოებით აი ესე. ვფიქრობ, ეს მისაღები არის. შემდეგ ის გაკეთებაც შეგვიძლია, ეს არის ჭრილების დამატება. იმის რომ ჭრილები დავამატოთ, ჩვენ უნდა ჩავაკლიპინოთ თითოეულ ამ დეტალში. ახალი layer-ი, მაგალითად couch-ში ვამატებთ ახალ layers, დავარქმევ shadows, უბრალოდ ჭრილს. და შეგვიძლია აქაც უბრალოდ რბილი ფუნჯით ჩავასხათ ამ აზი უკვე ივანში ან highlight-ი ამ პირიქით ჭრილი. ცოტა უფრო დიდი ფუნჯით ჩავასხავ, იმიტომ რომ არ გვჭირდება ძალიან ბევრი ეფექტი, დაახლოებით ეს ოკეია. შეგვიძლია ასევე დავაყენოთ blending mode-ზე. ასე ვთქვათ, ამ ფილტრებით შეგვიძლია უფრო ბუნებრივი გავხადოთ ყველაფერი. და მოდით იყოს shadow 2 და ამ ჭრილით უკვე მაგალითად აი ამ დათვის მონაკვეთს ჩავამკებდი. დაახლოებით ასე. ამ შემთხვევაში ფანტასტი სიუსტე და რეალიზმი გონი არ გვჭირდება, უბრალოდ ეს ოკეი იქნება. ვაყენებ კვლავ multiply-ზე და გამჭრელებას უწევრო უფრო ფერმრთელი იყოს. დაახლოებით ასე. ასევე შემიძლია უბრალოდ shadow 3 იყოს, შევქმნა უბრალოდ აი ესეთი ჩავიღოთ წერტილებით. ამას წერტილებით. ტრანსფორმაციის ზოდი შევჭეჭყო, ეს ტრანსფორმაცია თითქოს ესეთი ბრტყელი ჭრილი გვაქვს, დაახლოებით ასე. და შეგვიძლია თვითიანად ამ დათვს, ასე ვთქვათ, დავუსვათ ეს ჭრილი, დაახლოებით ეს. ამას ასევე ჩავაკლიპინგებ, რომ სამას ყველგან არ გადავიდეს. შემდეგ შეგვიძლია ეს ჭრილი აი ამ მონაკვეთში წავშალოთ, მასკს ვადებ და ამ მასკში ვშლი ამ დეტალს. ხო. ახლა უბრალოდ სამწუხაროდ არ შემიძლია ყველა ამ დეტალის ახსნა მასკი და სტილები რა არის, შეგიძლიათ უბრალოდ მოვიდიოთ მასკი რას აკეთებს და თუ გსურთ ამის გამეორება, შეგიძლიათ
ალბათ ჩანაწერს ნახოთ და თქვენც სხვაფერი გამოვიდეთ. დავსვამ multiply-ზე და ამასაც გამჭოლებას დავუდეპირებ. დაახლოებით ეს. ოკეი. რა პასა უკეთესი. შემდეგი კიდევ გვჭირდება ბევრი ჭრილი, ანუ მთლიანობაში ამ დივანს დაჭირდება ჭრილი. ამ შემთხვევაში ეს ჭრილები იყო ჩაკლიპინგებული თვითონ ამ დივანში, შილანძილში, მაგრამ ჩვენს გვჭირდება shadow below. ჩვენ გვჭირდება ჭრილი ამ სავარცხლის ქვეშ. ამასაც ზოგი აკეთებს უბრალოდ მაგას ფორმას ქმნის, შეიძლება შავი ფორმა შექმნას და შემდეგ ამ ფორმას გავუკეთოს უბრალოდ blurry, მაგრამ მე მირჩევენ უბრალოდ ფუნჯით დავხატო, იმიტომ რომ ამათ დეტექტირება ჩემს ცოტა უფრო ერთულება, ყოველ ჯერზე ამ პერსპექტივის დამტყობა და ასე შემდეგ. ამიტომ ვფიქრობ, უბრალოდ შეიძლება შევქნათ ფუნჯით მარტივად რბილი ფუნჯით, უბრალოდ shift-ის დაჭერით, ერთ წერტილიდან მეორე წერტილამდე ესე ზოლები. და ვფიქრობ, რომ დაახლოებით იგივე რეზულტატს მივიღებთ, რაც რომ უბრალოდ blurry გაგვეკეთებინა ამ ყველაფერს. დაახლოებით ესე ოკეი იქნება. აცასტი და რა თქმა უნდა გამჭოლებას დავუწევთ აუცილებლად. დაახლოებით ეს. ცოტა კიდევ დავამატოთ ეს ჭრილი. რა თქმა უნდა, აქაც იგივე იქნება რაც წინა ჯერზე, შეგვიძლია ერთი ფენა იყოს ცოტა უფრო მსუბუქი, მაგალითად 40%-ზე და მეორე იყოს უფრო მკვეთრი. ანუ უფრო ასე ძირითადი ჭრილი რაც აქვს უკვე ამ დივანს. ამას გამჭოლებას უკვე დიათ აღარ დავუწევ, რომ მკვეთრი იქნება. ხო, რაღაც ასეთი. და ალბათ 1.80-მდე დავწევ უბრალოდ. ოკეი. ესაც ჩვენი ორი ჭრილი, ვფიქრობ, მეტის სივრცე დაემატა უკვე. და ხო, აწი უკვე შეგვიძლია ეს იატაკიც დავამუშაოთ. პირდაპირ ამ solid colors დავაკოპირებ და ოდნავ ფერს ჩავამუქებ და ამას დავაყენებ multiply-ზე, რომ ყველაფერი ასე ვთქვათ გარშემო ოდნავ ჩაბნელდეს. ჩემს უფრო მეტ სიმკვდროვეს დაამატებს ჩვენს ვიზუალზე. დაახლოებით ასე. რა თქმა უნდა, ამასაც გამჭოლებას დავუწევთ. დაახლოებით ასე. და saturation-საც ოდნავ სიმკვეთრეს, ანუ ფერის სიმკვეთრესაც ოდნავ უფრო დავუწევ, რომ ძალიან ყველაფერი ლურჯი ფერის არ იყოს. ხო, სხვა ამ დეტალით ტექსტიც უფრო კონტრასტული გახდა და ყოველთვის ეცადეთ ხოლმე რომ ტექსტი მაქსიმალურად კონტრასტული იყოს. როგორც ხედავთ, ძალიან ბევრ ჭრილს ვამატებ ყველაფერში და სიმართლე გითხრათ, ეს ყველაფერი რაღაც ზუსტი სინათლის წერტილი არ გვაქვს ხოლმე გაგებული, უბრალოდ დაახლოებით, ოკეი, ვიცი რომ მარჯვენა მხარეს მაქვს რაღაც სინათლის წერტილი და მარცხნივ არის ასე ყველა ჭრილები, ოკეი. ზოგი რაღაცის უბრალოდ სილამაზის დამატება შეიძლება, იმიტომ რომ ეს უბრალოდ social-media პოსტერია და აქ ასეთი დეტალების დამატება სრულად მისაღები არის. უფრო მეტ ჭრილს დავამატებ ტექსტების მონაკვეთში, რომ კიდევ უფრო მეტად კითხვადი იყოს. რა თქმა უნდა, ნახეთ, ამ ყველაფერს ვაკეთებ ძალიან მსუბუქად და შორიდან, რაღაც აი მკვეთრი ჭრილები არსად არ მაქვს დამატებული. რაც უფრო ცოტა დავამატებ, მით უფრო კარგ შედეგს მივიღებ. და ამასობაში ცოტა მoni დაიხვეწა მთლიანობაში ეს ვიზუალი, ნელ-ნელა, რაღაც შემგონება. და ცოტა დავაპატარავთ. ერთი შემოვწიოთ. არა. შემოვწიოთ აქეთ. ხო, სხვა შეს ახლა ლინკი გავთ, შემდგომ ლინკს თუ არ გათიშავთ, ამ მოჭრასთან ერთად დაპატარავდება ეს ჩვენი მოშტა. ოკეი. დაახლოებით ასე. ჩვენაც შეგვიძლია მთლიანობაში ამ გაზეთზეც, ვთქვათ, ჩავაკლიპინგოთ ჭრილი, shadow. დაახლოებით ასე, თათების ჭრილივით დავუმატოთ. სულ ოდნავ. აქაც იგივე.
გამჭვირვალობასაც დავწერთ. და თვითონ ამ დათვსაც ჩემს პატარა ჭრილი მოუხდება ამ ყელის ნაწილზე. თვითონ მისი ასე ვთქვათ, ბეწვის ფერს შევარჩევ eyedropper tool-ით, რომ ფერი ზუსტად შევარჩიო და პირდაპირ ფუნჯით კვლავ ესე ჩავხატავ ამ ყელის მონაკვეთზე. ასე ვთქვათ, ეს ჩავთვალოთ, რომ გაზეთის პატარა ჭრილი აქვს. დავაყენებ multiplier, უფრო მკვეთრი იყოს და გამჭვალებას კვლავ ვარეგულირებთ. ოკეი. დაახლოებით ასე. ცოტა შორდანაც შეგვიძლია გვერდი ოდნავ ჩავამოყოთ ჩვენი დათვის, დაახლოებით ასე. D1-ზე ნახეთ, ჭრილები საკმაოდ ბევრი დავამატეთ, თუმცა თქვენი მომშორები ბევრი ამოყენი მეც და ამიხარდა რომ ამ მომშორების მადლობა ძალიან დიდი. ესე იგი, ნახეთ, შეგვიძლია ასევე სიახლეებიც დავამატოთ. ანუ გადაშლები შეგვიძლია ცოტა highlight-ებიც დავამატოთ, დაახლოებით ესე. და დავაყენოთ მაგალითად overlay-ზე, ან highlight-ზე. მგონი overlay უფრო მოუხდება ამ შემთხვევაში, ოდნავ გამჭვირვალებას დავარეგულირებთ. და მთლიანობაში ცოტა ამონათდება, ასე ვთქვათ, ეს სიახლის ნაწილი. ამბობთ, ესე იგი, შემდეგი, რაც გვჭირდება, ეს არის კონდიციონერის ჭრილის ჩამატება. ჩვენ შეგვიძლია კონდიციონერს დავუმატოთ. ამ შემთხვევაში პირდაპირ drop shadows გავუკეთებ. Drop shadow ჭრილს ამატებს უბრალოდ იმეორებს, ასე ვთქვათ, ამ ორიგინალ ფორმას. ყველა შემთხვევაში არ გვადგება უბრალოდ ეს drop shadow, თუმცა რადგან ეს მიბჯენილი არის კედელზე იდეაში. ამიტომაც ვფიქრობ, თუ დისტანციაში შევამცირებ, საკმაოდ რეალისტურ შედეგს მივიღებთ. ოდნავ კუთხეს შევუცვლით ჭრილს მარჯვნივ და შეგვიძლია დავარეგულიროთ სიმკვეთრე, დეტალის სომა და გამჭვირვალება. ოკეი. აი, ასე ალბათ ოკეი იქნება. ჩემს მისაღები არის. ჭრილი აქვს. შეგვიძლია თვითონ ამ კონდიციონერშიც ოდნავ ჩავამატოთ ჭრილი. ანუ უბრალოდ ცოტა ლურჯი ტონალობა, ცოტა მუქი. ხო, ზოგ რაღაცა შეიძლება სწრაფად ვაკეთებდე, მაგრამ იდეაში ზუსტად ეს არის კურსის მიზანი, რომ ჩვენ ყველამ შევძლოთ საკმაოდ სწრაფად ამ დეტალების არჩევა და რედაქტირება. მაგრამ ფაქტობრივად ეს იგივე დეტალი ხდება ყველგან. ანუ გვაქვს დეტალები, ამ დეტალებს ვამუშავებთ და ვწვით განლაგებას. ვფიქრობ, კონდიციონერისთვის ეს უკვე სრულიად საკმარისი არის, ცოტა ჭრილი დავუმატეთ. ოკეი, ესე იგი, ამ ვიზუალს ვფიქრობ მოუხდება ცოტა თოვლის ეფექტი. და ლოგოს დავშლი. ამ ეფექტს ახალ ფოლდერში შევქმნი, დავაწერ snows, შევქმნი ახალ layers. უბრალოდ შევქმნი ახალ solid colors, ახლა გაჩვენებთ ერთ მეთოდს, ყოველს ცნობილი მეთოდი არის თოვლის შესაქმნელად, noise-ისგან უბრალოდ გავაკეთებთ tools. ავირჩევთ ჯერ უბრალოდ მუქ ტონალობას, solid color-ით, შევალთ filter-ში, დავამატებთ noise, add noise, გავშენი უნდა იყოს გავშენ noise-ი, მონოქრომული და არა აი ეს ფერდი დეტალი უნდა იყოს მონოქრომული და ვაჭერთ OK-ს. შემდეგ filter-ში ვადებთ blurs, გავშენ blurs, ოღონდ სადაც 1-2 პიქსელს, ეს საკმარისი იქნება. შემდეგ ჩვენ გვჭირდება ამ დეტალების, ასე ვთქვათ, მკვეთრი დეტალების ამოღება. ამისთვის შევდივართ image-ში, adjustment და levels. ცოტა ჩაიხლართ აქ დეტალები, მაგრამ რეალობაში არც ის რთულია. ამ დეტალების ნახვა შეგიძლიათ ხოლმე ინტერნეტში მოიძიოთ, იმიტომ რომ ამ ყველაფრის დამახსოვრება ასე არ არის მარტივი და მეც რაღაცები მოვწდება ხოლმე, უბრალოდ შეგიძლიათ მოიძიოთ ხოლმე სხვა მეთოდები. ინტერნეტის გამოყენება პირიქით სრულიად მისაღები არის. ოკეი, დაახლოებით ასე. ჩემს ეს საკმარისი იქნება. ოდნავ შეიძლება ლეველის გამკვეთრება. დაახლოებით ასე. ოკეი. ამას დავაწერთ snows და
დავაკოპირებ პირველ layers ასევე დავაყენებ screen-ზე და screen-ზეაც მარტო თეთრი წერტილები გამოჩნდება. დანარჩენი ფერი ასე ვთქვათ ჩაქრება და ჩვენ გვჭირდება მარტო იდეაში თეთრი წერტილები. იგივეს ვაკეთებ ზედა layer-ზე. თუმცა ზედა layers ჯერჯერობით დავაკონვერტირებ smart object-ად, რომ ეს ფილტრები გაერთიანდეს და შემდეგ შევცვლი ზომაში. ნახეთ, ზომაში გავზრდი, რომ მქონდეს დიდი და პატარა, ასე ვთქვათ, თოვლის ფანტელები. Okay, snow X დავაწერ და ამასაც დავაყენებ screen-ზე, ასევე screen-ზე. შემდეგ ამ ორივე თოვლის დეტალს, ანუ filters მოვნიშნავ snow all და უბრალოდ გავუკეთებ mask-ს. Mask-ით ჯერ წავშლი ყველაფერს და გამოვაჩენ მხოლოდ იმ მონაკვეთზე ფუნჯით, სადაც მე მჭირდება. ანუ ფერის შეცვლით, X-ით, თეთრი ფერით ამ მონაკვეთზე აი ესე ჩავამატებ ამ თოვლს. დაახლოებით ეს. Okay, ფიქრობ, სამბერს არ გინდა, ესეც საკმარისი იქნება. დაახლოებით ასე. Okay, ესე ჩვენ თოვლი. ფიქრობ, შეგვიძლია, ხო, ტექსტებზე ჯობს პირიქით, რომ ტექსტთან არ იყოს, ბევრი თოვლის ნაწილები. და ფიქრობ, შეგვიძლია კიდევ რამდენიმე დეტალი დავამატოთ, მაგალითად, აი ჰაერის ნაკადი, ხო? ასეთი რესურსები, მეგობრებო, ინტერნეტშიც არის, მაგალითად, Airbnb შეიძლება მოიძიოთ და იქნება აქ რაღაცა აი ჰაერის ეხაც ზოლები და ასე შემდეგ, უკვე გამზადებული მონაკვეთები. Sun sparkle შეიძლება რაღაცა ისეთი ეფექტებიც მოიძიოთ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი რესურსები არის ინტერნეტში, თუმცა აი რა მე მგონი რომ ფუნჯით მართლა ძალიან ბევრი მზეკეთება შეიძლება. ახლა ვცდი კიდევ ერთხელ უბრალოდ ამ ჰაერის ნაკადის გაკეთებას ახალ layer-ზე. ცოტახანი გავთშობ თოვლს. და გავაკეთებ ამას უბრალოდ თეთრი ფერით, თეთრი რბილი ფუნჯით. უბრალოდ shift-ით დავხატავ ამ ზოლს. საშლელით ოდნავ ამ კუთხეებს სოთით პროცენტიანს გავხდი, ანუ ქვედა და ზედა დაბოლოებებს. და ოდნავ გავწელავ ამ ზოლს. ცოტა შევავიწე. Okay, რაღაც ასეთი. დაახლოებით 10 ზოლი გამოდის. ოდნავ შეგვიძლია გავწავშლოთ ეს დეტალები. დაახლოებით აი ასე. და ნახეთ, აცი ამას უბრალოდ Alt-ის დაჭერით გადავამრავლებ, Ctrl-C, Ctrl-Shift-V, ესე ბევრჯერ. ამას გადმოვწელავ მარჯვნივ და აცი მოვნიშნავ ყველა ამ დაკოპირებულ ზოლს და უბრალოდ align-ით, აი ამ align-ის ფუნქციით უბრალოდ გავასწორებ ყველა ამ ზოლებს ესე რიგრიგობით. დაახლოებით ასე. მეც შემიძლია ეს დავჯგუფო და შემიძლია გავაერთიანო Ctrl-S დაჭერით, ანუ ჯერ დავჯგუფებ და შემდეგ გავაერთიანებ ამ layer-ებს. აცი ამ layer-ებს უბრალოდ ესე მოვარგებ ჩვენს კონდიციონერს, დაახლოებით ასე. თად რეალიზმი აქ ორცხეოთ არ გვჭირდება. და შეგვიძლია ასევე აცი უკვე ეს გაერთიანებული layer-ი უბრალოდ გავუკეთოთ ამას ტრანსფორმაცია Ctrl-T და warp-ით, როგორც გაზეთს გავაკეთეთ, ცოტა ესე გავწელოთ ეს ჰაერის ნაკადი. დაახლოებით ასე. ნუ შეჭეჭვაც შეიძლება. დაახლოებით ასე. დაახლოებით ასე. რა თქმა უნდა, ამას გამჭვირვალებას ცოტით დავწევთ, შეიძლება soft light-ი იყოს და გამჭვირვალება დაწეული. Okay. Ცოტი ფუნჯთაც წავშალა ეს დეტალები. ხო. ფიქრობ ეს okay არის. თუ უფრო მეტად ნაკლები სიმკვეთრე გვინდა, შეგვიძლია ფილტრში blur-ი დავამატოთ, Gaussian blur-ი და ოდნავ უფრო ბუნდოვანი გავხადოთ აი ეს ზოლები. მაგალითად 5-ზე დავაყენებ, ცოტა უფრო მორბილდეს ეს ზოლები. Okay. ხო, ფიქრობ წინ დავიწიეთ. რაც ხება ამ background-ის ლურჯწნულობას სოთი სიმკვეთრეს დავუწევ, იმიტომ რომ მგონია რომ უფრო ფერმრთალი შეიძლება გავხადოთ. ეს უფრო მოუხდება.
სპეციალია ესაც მომწევთ. დაახლოებით ასე. ბოლო დეტალის დამატებად შეიძლება, ეს არის ალბათ ეფექტების. მე მიყვარს ხოლმე noise-ების დამატება. შეგვიძლია კვლავ solid color შევარჩიოთ, აწი უკვე თეთრი solid color-ი, ანუ ეს არის გზად როგორ შექმნით solid color, noise უბრალოდ. და უბრალოდ შედიხართ ფილტრში, noise, add noise და convert smart object. აქ შეგიძლიათ გაზარდოთ რაოდენობა noise-ის, რომელიც თქვენს საკმარისი იქნება, მოდით იყოს რავი 20. ოკეი. jobs შემდეგ კვლავ ეფექტში დავუმატოთ blurry, რომ ოდნავ უფრო ბუნდოვანი გახდეს ეს დეტალი, ოღონდ ძალიან უმნიშვნელოდ, ანუ 0.3 ან 2 პიქსელიც კი საკმარისი არის, ხომ? ვფიქრობ 0.2 ოკეი იქნება, საკმარისი არის. და აცი ამ ფილტრს ვაყენებთ multiply-ზე, რომ მარტო ეს შავი წერტილები დარჩეს. და რა თქმა უნდა გამჭრელობას ვუწევთ ალბათ 20%-მდე. შეიძლება 15-მდეც კი, იმიტომ რომ ნამეტანი ბევრი არის. თუ ძალიან დაფიქსელდა, შეგიძლიათ ცოტი blurs 1 დავუმატოთ 0.3-მდე. ახლობთ ეს. ფიქრობ ეს noise-ი უფრო ლამას ხდის ტექსტურას და მარტო რაღაც გრადაცია აღარ არის ხოლმე. ხო, ფიქრობ, ძირითადად დეტალები დაემატა. ეს რაც ეხება ეფექტებს, ეს იყო noise-ი და ასევე შეგიძლიათ შექმნათ უბრალოდ solid color-ი, თეთრი ფერი. მასკით მაგალითად უბრალოდ ესეთი სხივები გააკეთოთ, რაღაც მიმართულება მისცეთ ამ სოლებს. დაახლოებით ესე. და შორდან შეგიძლიათ უნდა წაშალოთ. დაახლოებით ასე, ანუ რაღაც სხივის იმიტაციასავით რომ იყოს. ამასაც დავაყენებთ კვლავ ალბათ უფრო soft light-ზე და გამჭრელებასაც დავუწევთ. შეგიძლიათ დააკოპიროთ მაგალითად და overlays-იც დააყენოთ, ან სხვა შედეგებს მიიღებთ ოდნავ უფრო განსხვავებული ტონალობები იქნება. დაახლოებით ესე. 20 იყოს ეს. და ამ ჭრილს ცოტათი ზემოდანაც დავტესტავდი, როგორ გამოჩნდება. ხო, ოკეი, უბრალოდ ტექსტი და ლოგო გახსოვდით, რომ ყველაფრის ზემოთ უნდა იყოს, რომ მაქსიმალურად კითხვადი იყოს ტექსტი. დაახლოებით ასე, ანუ აი ეს ეფექტი შემთხვევით არ უნდა გადაედოს რა, ანუ იათ კარგი აზრი არ არის. ხო, ფიქრობ, რომ ეს ცოტა ჩამოქება მოუხდა, უბრალოდ ცოტა დავუკლოთ 20%. დაახლოებით ეს. და ხო, კონი თითქმის მოვჭით. შეგვიძლია ცოტა კიდევ დავუმატოთ ჭრილები. ალბათ რაღაცა ასეთი შეიძლება იყოს. თვითონ გაზეთზე, რომ ოდნავ სივრცე მივცეთ ამ კუთხეს. Multiply და ცოტა გამჭრელდება. ხო, ნახეთ, ლეიერებს რაც ეხება. ყველაფერი რო ჩავშალოთ, ძალიან ბევრი დეტალი დაგვიგროვდა, ბევრი ეფექტი არის, რომ ჩავშალოთ, ძალიან ბევრი რაღაც არის და ალბათ დამეთანხმებით, რომ ყველა რო გვაქვს დაჯგუფული და შეგვიძლია დავხუროთ და ყველას აქვს თავისი სახელი, ცოტა გვეხმარება უფრო სწრაფად მუშაობაში. ფიქრობ, რომ მივედით ფინიშამდე. ამ დეტალს აღარ დავუმატებთ ჭრილებს, მაგრამ მთლიანობაში დაახლოებით ეს ვიზუალი გამოგვივიდა. როგორც ვთქვი, ამის რედაქტირება შეიძლება უსასრულობამდე და შეიძლება უფრო კარგი შედეგების მიღებაც. უბრალოდ ფიქრობ, ჯერჯერობით საკმარისი არის ეს სრულიად. უბრალოდ მოვარგებ ამას mockups, რომ დაინახოთ დაახლოებით როგორ შეიძლება გამოჩნდეს სოციმედიაში. ესე იგი, ამ დეტალებიდან შეგვიძლია აი ესეთი დეტალური ვიზუალი შევქმნათ და უფრო მეტადაც შეიძლება ამ ყოფის დამუშავება. ხო, მოვარგოთ, მოდით ეს ყველაფერი პატარა mockups, ნახოთ როგორ გამოჩნდება. ხო, ამ სურათს ვოლთ გავაერთიანებ, გავაკონვერტირებ. ბოლოს შეგიძლიათ სხვა შორის თვითონ აი ამ სურათსაც გავაერთიანებთ, ასევე არსებობს
ფილტრები და შეიძლება უკვე მართლა ბოლო ფინალური შტრიხებით უბრალოდ დაარედაქტიროთ სინათლეები, ჰაილაითები და ყველა ეს რაც ფილმანი ფერების კორექტირება და ტექსტურა ამ ყველაფრის რედაქტირება უკვე ბოლოსკენ შეგიძლიათ რა თქმა უნდა. ახლობით ეს. ხო. ჩავსვათ მოდით მოკაპში. და ახლობით აი ასე. Yep. Перечёт შესაძლებელს. და კონსოლეს არის მეგობრებო. ავაწყეთ ჩვენი ვიზუალი. ეს ჩვენი ორიგინალური ნამუშევარი. მეგობრებო, ჩართეთ მიკროფონები, შეგიძლიათ ჩართოთ და შეგვაქოთ. მადლობა, გაკეთებს. მე არაფერი გაკეთებია ყურების გარეთ. საინტერესოა. ძალიან ლამაზია მე მომეწონა. მადლობა მიხარიათ მოგეწონათ. აი, ასეთი ნამუშევრის აკეთება შეგვიძლია ამ დროში. შეგვიძლია დაახლოებით 1 საათი მოვუნდით დაახლოებით. კი, უფრო სწრაფად შეიძლება რა თქმა უნდა, უფრო ტემპში შეიძლება ყოველთვის აკეთება, გადავლა თავიდან ბოლომდე, მაგრამ ვეცადე რომ მეჩვენებინა შემოში პროცესი, ანუ მოძიებიდან დაწყებული, ასე ვთქვათ, ბოლო დეტალების დამატებამდე. და ხო, ეს არის თავიდან ბოლომდე პროცესი. დიახ, არაფერი არ იცვლება ხოლმე, იცვლება ალბათ თემატიკა, ხშირ შემთხვევაში ბოლოს სრულად განსხვავებული თემატიკა შეიძლება შეხვდეთ, მაგრამ პროცესი ყველგან დაახლოებით იგივე არის, გვჭირდება მასალის დამუშავება, ამ ყველაფრის აწყობა და ხო, აი ამ ფილმანების დამატება. ჩემს ეს ფილმანებს მნიშვნელობა აქვს, ანუ როგორც აი განათება და ტექსტურები. მათ გარეშე იგივე შედეგი ჩემს არ იქნება.